წარმოიდგინეთ ყურე ზღვაში, რომელიც ასევე არის გემების ნავთსაყოდელი. ანუ იქ პორტია. და ხმელეთსა და გემებს შორის, რომელიც შუაგულ ზღვაში არიან, არის კლდეები, წყალქვეშა კლდეები, რიფები. გემებს პორტში შესვლა არ შეუძლიათ, თუ კი არის მიქცევა. თუ კი წყალი ნაკლებია. Ну, თქვენ იცით, მიქცევა და მოქცევა ზღვაში ყოველთვის ხდება ხოლმე. მხოლოდ მაშინ, როდესაც არის მოქცევა, როდესაც არის წყლის დიდი რაოდენობა, გემს შეუძლია შევიდეს ყურეში და მიაღწიოს სასურველ ნაპირს. და პირიქით, როდესაც ის მზად არის უკვე ნაოსნობაში გასამგზავრებლად, ის ისევ ელოდება მოქცევას. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ კი მიქცევის დროს გავიდა პორტიდან, მაშინ ის ამ რიფებზე, ამ წყალქვეშა კლდეებზე დაჯდება თუ წამოეგება, თუ არ ვიცი როგორ ეძახიან ამას მეზღვაურები. არფითი არის ტექნიკა, რომელიც ერთის მხრივ გვაძლევს ჩვენი წყალქვეშა რიფების, ანუ ჩვენი გაოცნობიერებელი შინაგანი დაბრკოლებებისა და შინაგანი ფსიქოლოგიური ტრავმებისაგან, რომელიც არ გუშვებს სასურველამდე, როგორც გემს პორტში არ უშვებს ეს უწყლო რიფები, ხო? აი, ასე არის ჩვენშიც რაღაცა სისუსტეები, ურესურსოები, ურესურსო მდგომარეობები, გამოწვეული ფსიქოლოგიური ტრავმებით. თანაც არა მხოლოდ ჩვენი, არამედ ჩვენი წინაპრებისაც. და როდესაც ჩვენ გვაქვს ბევრი ენერგია, მაშინ ამ დაბრკოლებას ადვილად ავუქცევთ გვერდს, ადვილად ზემოდან გადავცურავთ ამ დაბრკოლებაზე. ყოფილა ალბათ ერთი და იგივე რაღაც, ხო? რაც თქვენთვის ცოტა ძნელია, თუ კი ხარ მაგარ ფორმაში, კარგ მდგომარეობაში, გამარჯვებულ ტალღაზე, კი გიჭირს ეს და არ გიყვარს, მაგრამ გააკეთე ბიოლად. მაგრამ თუ კი ხარ ტრავმატულ სიტუაციაში, თუ კი ხარ დათრგუნული, თუ კი ხარ ურესურსოდ, მაშინ აი ეს თითქოს და უკვე 1000-ჯერ გადალახული ბარიერი ისევ გადაულახავ წინაღობად მოგევლინება. არფითი ჩემოძვირფასებო არის ის, რაც ერთის მხრივ, უბრალოდ მას აქვს ორმაგი ძალა, ორმაგი დარტყმა, ორი მიმართულებით მუშაობა, ხო? ერთი რომ აი ეს წყალქვეშა კლდეები იშლება, ხო? აი წარმოიდგინეთ ყურე, რომელშიც გემი ხან შედის, ხან ვერ შედის, ხან გამოდის, ხან ვერ გამოდის, იმიტომ რომ ეს კლდეები შიგნით არსებობს წყლის სიღრმეში, ფსკერზე. და წარმოიდგინეთ, რომ რაღაცა ტექნიკამ გაანადგურა ეს რიფები და მიუხედავად იმისა, ბევრი წყალია, თუ წასაწყალი, გემს შეუძლია ძალიან ადვილად მოძრაობა ამ სივრცეში. ეს ერთის მხრივ, აი იმ ჩვენს დიდ ძლიერ წინაღობას არფითი შლის. და მეორეს მხრივ, არა უბრალოდ შლის, არამედ გვაძლევს მიქცევა მოქცევისაგან და წყალქვეშა რიფებისაგან, ნამდვილი წყალქვეშა რიფებისაგან განსხვავებით, ჩვენი წყალქვეშა რიფი, ანუ ჩვენი ურესურსობა ტრავმაზე დამყარებული, როდესაც განიკურნება, იქიდან დიდძალი რესურსი, დიდძალი ენერგია თავისუფლდება და გეძლება ადამიანს როგორც ახალი რესურსი, ახალი შესაძლებლობა. და გარდა იმისა, რომ წყალქვეშა რიფი დაშლილია და იმას უკვე შენი გემი აღარასოდეს წამოეგება, ასევე წყალსავსეობა არის. არასოდეს აღარ, მე არ დაკვირდებით იმას, რომ ყოველთვის სულ აუფ შუშფარად ჩქეფარე იქნები და აღარასოდეს აღარ იქნება შენს ცხოვრებაში მიქცევა, ხო? მაგრამ ანუ ენერგიის ნაკლებობა, მაგრამ აი დღევანდელ დონესთან შედარებით შენ გადახვალ ახალი სისავსის დონეზე და შენი არფითის კურსის გავლის შემდეგ ის 4 თვიანი კურსია ჩვენთან, პირველი დონე 2 თვე, მეორე დონე 2 თვე,
იმ ხელა განკურნებას იძლევა, რომ ის რაც შენ დღეს გგონია, რომ ეს არის ჩემი ტოპი, ჩემი რესურსობისა, ჩემი წყალსავსეობისა, ჩემი ენერგიულობის ზედა ზღვარია, ეს შენი ზედა ზღვარი გახდება ქვედა ზღვარი. და გაცილებით უფრო მეც შეძლებ, გაცილებით უფრო სიცოცხლის უნარიანი იქნები, გაცილებით უფრო ოპტიმისტური, კეთილგანწყობილი, პოზიტიურად განწყობილი იქნები. და მარტო განწყობას რა აზრია, გაცილებით უფრო მეც შეძლებ, იმიტომ რომ გამოგითავისუფლდება, აი როგორც თითქოს დაბმული ხარ და გაგითავისუფლდება შენი შესაძლებლობები. აი ასეთ ეფექტს იძლევა არფითი კურსი. შეგახსენებთ, რომ ეს არის 4-თვიანი კურსი, ეს არის ონლაინ ვიდეო ლექციები. თქვენ არ გჭირდებათ არსად მისვლა, მოსვლა, გზაში დროის და ფულის დახარჯვა. უფრო მეტიც, თქვენ ლექციას ისმენთ მაშინ, როდესაც ეს თქვენთვის არის მოსახერხებელი. თქვენ საშინაო დავალებას აკეთებთ მაშინ, როდესაც ეს არის მოსახერხებელი. თქვენთვის, თქვენს გრაფიკს შეუთანხმებთ ამას. და რას ნიშნავს საშინაო დავალება? საშინაო დავალება ნიშნავს იმას, რომ ორი სტუდენტი ერთიმეორესთან მუშაობს და ამუშავებს აი იმ ტრავმებს, აი იმ ვერშესაძლებლობებს, აი იმ სისუსტეებს, რომლებიც აი ჩვენს წყალქვეშა რიფებად წარმოგვიდგენია. ეს არის rapid personal transformation, ანუ მყისიერი პერსონალური გარდაქმნები. თვითონ სახელწოდება საუბრობს ბევრს ჩემი აზრით და მართლაც გაძლევს ისეთ გარდაქმნას, თანაც სამუდამო გარდაქმნას, რომელიც ვერც კი წარმოგედგინათ. თქვენი კომპლექსები, თქვენი ბორკილები, თქვენი მტკივანი წერტილები, თქვენი სუსტი წერტილები გახდება რესურსები და გახდები ახალი პიროვნება. გაცილებით უფრო ძლიერი, გაცილებით უფრო ენერგიული, გაცილებით უფრო გაწონასწორებული, გაცილებით უფრო, რა ვთქვა, ვიტალური, ანუ სიცოცხლის უნარიანი. და ის გამოწვევები, რაც იქნება ცხოვრებაში, შეგეძლება, რომ გაცილებით უფრო იოლად გადალახო. ქელოდებით არფითი კურსზე, მოგწერეთ დეტალებისთვის.